რა ელის სააკაშვილს უკრაინაში და უკრაინას სააკაშვილთან ერთად. და როგორი იქნება ოპოზიციის პასუხი საქართველოში ივანიშვილის მორიგ ტრიუმფზე. უახლეს ისტორიაში ბევრი მიზეზის გამო არც ერთი სხვა ქვეყნის ბედი ყოფილა ერთმანეთზე ისე გადაჯაჭვული როგორც უკრაინისა და საქართველოსი. ჩვენ ნაკლებს ვისაუბრებთ დღეს წარსულზე, რომელზეც უკვე ბევრჯერ ითქვა და მომავალშიც ითქმება, უფრო მე დროს დავხარჯავთ მომავალზე საუბარში, რომელზეც ჯერ თითქმის არაფერი ვიცით. მომდენო 9 საათის განმავლობაში მოვისმენთ პასუხებს კითხვებზე უკრაინის რეფორმების აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარისგან, რომელიც პასუხისმგებელია იმ ქვეყნის რეფორმირებაზე, სადაც მთავარი პრობლემა ნარინჯისფერი რევოლუციიდან დღემდე სწორედ რეფორმების აღსრულება. მი თუ არა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა იცის ფაქტორები, რაც საბჭოური წარსულის მქონე ქვეყნებში რეფორმების წარმატებულ მომავალს განაპირობებს. პირველი, რეფორმას ყავს სამი მამოძრავებელი. რეფორმების გენერატორი, ისეთი როგორიც საქართველოში კახა ბენდუკიძე იყო და უკრაინაში დღეს თავად სააკაშვილია. მეორე, ძალოვანი ბლოკი, რომელიც დიდწილად უზრუნველყოფს მათ რეალიზაციას. საქართველოში ამ ბლოკს ადეიშვილი და მერაბიშვილი წარმოადგენდნენ, ხოლო უკრაინაში სტატუსით ასეთია ზელენსკის მთავრობის შინაგან საქმეთა მინისტრი და სერიოზული გავლენების მქონე პოლიტიკოსი არსენ ავაკოვი, რომელიც გვახსოვს, რომ სააკაშვილთან მკვეთრად დაპირისპირებული იყო. მესამე კი მაღალი ლეგიტიმაციის მატარებელი, ხედვის და პოლიტიკური ნების მქონე პირველი პირი, ყველაზე მთავარი ფაქტორი, ლიდერი, ანუ ის, რაც საქართველოში იყო თავად სააკაშვილი, ხოლო უკრაინაში არის ვოლოდიმირ ზელენსკი. ამ მოცემულობის გათვალისწინებით საინტერესოა, რა გათვლები აქვს სააკაშვილს. ხედავს თუ არა პერსპექტივას, რომ ზელენსკი რეფორმების კუთხით უკრაინის სააკაშვილად იქცევს და რა ელის თავად სააკაშვილს თუ ასე არ მოხდა. ახალი თანამდებობა საქართველოს მესამე პრეზიდენტს საერთაშორისო არენაზე ისედაც ძლიერი კავშირების განახლებას და ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბების რეალურ შესაძლებლობებს მისცემს. საინტერესოა, როგორ გამოიყენებს სააკაშვილი ამ კავშირებს საქართველოს პოლიტიკური პრობლემების უფრო მწვავედ დასაყენებლად დასავლეთის დედაქალაქებში და რა შედეგს მოუტანს ეს საქართველოს. და ბოლოს, როგორ ხედავს საკუთარ როლს პრეზიდენტი სააკაშვილი მიმდინარე ქართულ პოლიტიკაში და რას გეგმავს ოპოზიცია, თუ ივანიშვილი კვლავ გადააგდებს ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას. დღევანდელი შეხვედრის შედეგებზე სასაუბროდ გადაცემის მეორე ნაწილში ასევე გვესტუმრებიან 8 მარტის შეთანხმების მონაწილეები გიგა ბოკერია და დავით უსუფაშვილი. ვიწყებთ საუბარს მიხელ სააკაშვილთან. მას მიესალმები საღამშვიდობისაბად, ნო მიხეილ. მოგესალმებით, ძალიან მეხარია თქვენი ნახვა და თქვენი მოსმენა გიორგი, ძალიან დიდი პატივი არ მომიწევს ჩაჩა. შემთხვევით საინტერესო იქნება თქვენი პასუხების მოსმენა კითხვებზე, რომელიც ამ ეტაპზე უკავშირდება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესს, განსაკუთრებით თქვენს ახალ სტატუსთან და ახალ ამპლუასთან დაკავშირებით, თუმცა რა თქმა უნდა გვერდს ვერაულით, თუნდაც მაკროპროცესების მომავალ გავლენას საქართველოს პოლიტიკაზე და ასევე საქართველოს შიდა პოლიტიკას. დავიწყე პირდაპირ ასეთ გადავალ საქმეზე. შეიძლება ითქვას, რომ ჩემს შესავალ სიტყვაში მე დეტალურად ჩამოვაყალიბე მოსაზრებები, რომელიც არ არის მხოლოდ ჩემი შეხედულება რეფორმების წარმატების პერსპექტივაზე. რა არის მთავარი მამოძრავებელი მოტორი, დრაივერი, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში რეფორმების წარმატების. რა თქმა უნდა, მე იქ მესამედ ვახსენე ქვეყნის მაღალი ლეგიტიმაციისა და პოლიტიკური ნების მქონე ფიგურა, პირი, მაგრამ ეს პირველია და ამ შემთხვევაში ესეთი სწორედაც რომ უნდა იყოს ბატონი ზელენსკი, რამდენადაც თქვენ იმ საბჭოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი ხდებით, ანუ იმ სტატუსით იქნებით, რომ მათ კონსულტაციები, გარკვეული რეკომენდაციები უნდა მიცეს ქვეყნის უმაღლეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და ინსტიტუტებს, მაგრამ კარგად გესმით, რომ ამის გაკეთება ძალიან რთული იქნება, თუ არა დიდი გაბედულება თავად ზელენსკის. მას უნდა ესმოდეს, რომ ამ ტიპის რეფორმები მის პოლიტიკურ კარიერას თუ არ შეიწირავს, ყოველ შემთხვევაში მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება მისთვის საკმაოდ დამაზიანებელი აღმოჩნდეს. მან შეიძლება ამისთვის სერიოზული პოლიტიკური ფასი გადაიხადოს. პირველი, რაც მაინტერესებს, თქვენი მოლაპარაკებები რითი თქმა შეიძლება ზელენსკისთან. რატომ ხართ ასეთი დარწმუნებული, რომ ზელენსკი გახდება უკრაინის სააკაშვილი ამ შემთხვევაში? Ну, а ради საჭირო ზელენსკი გახდეს უკრაინის სააკაშვილი, თქვენ თვითონ ყველაფერი კარგად ჩამოაყალიბეთ. უკრაინაში უნდა ყავდეს თავი ზელენსკი, საქართველოს და თავის სააკაშვილი. აქ საუბარი არის იმაზე, რომ თუ და მე აქ არა ვარ, რა თქმა უნდა, არჩენებით მოყვანილი ლეგიტიმიზირებული პირი, მე ამ შემთხვევაში ამართლაც არჩენებით მოყვანილი და ფართო მანდატის კონე, ძალიან დიდი პერსპექტივის კონე და დიდი მხარდაჭერის კონე
პრეზიდენტს, რომელიც იღებს ძირითად გაწყვეტილებებს, მიცემ იმ შესაძლებლობას, რომ რაღაც დონეზე გამოიყენოს მათ შორის ჩემი გამოცდილება და ჩემი ხედვა იმისათვის, რომ ის რაც მანდატი მისცა უკრაინულ ხალხმა, მოახდინოს რეალიზაცია. რა მოახდინა, რა მანდატი მისცა უკრაინულმა ხალხმა, უკრაინულ მანდატს ხალხმა მას მისცა მანდატი შეცვალოს ქვეყანაში ყველაფერი რადიკალურად და უკეთესობისკენ. ეს ისაა, რომ დაუპირისპირდეს პრაქტიკულად ძველ ტესტებს, როგორც ახალგაზრდა ყველაფერს 30 წლის გამოცდილებას, როგორც ხდებოდა აქ ყველაფერი. წარმოიდგინეთ, როგორც ჩვენთან იყო ერთშევარდნაძე ეპოქა, აქ ეს ეპოქა გრძელდება 30 წელი. ამ უძრაობას დიდი ხანი ეცვლებოდა, რომ უკრაინას ისაც ყველაფერი კარგად აქვს, ისაც გაყიდის მეტალს, ისაც გაყიდის ხორბალს, ისედაც ბევრი ფულია, ბევრი წიაღისეული აქვს და ბიუროკრატია მაინც მოიპარავს ფულს, ყველას ეყოფა, ყველას შეერგება და ყველაფერი შეიძლება თქვათ გააგრძელო, ხელები დაიბანო. აღმოჩნდა, რომ ახლა ქვეყანა ბევრად უფრო ცუდ სიტუაციაში, ქვეყანა არის მეორე ყველაზე ღარიბი ერთ მოსახლეობის ქვეყანა ევროპაში. უკრაინა არის ახლა 20% უფრო ღარიბი ერთულ მოსახლეზე ერთიანი ეროვნული პროდუქტის ვიდრე იყო საბჭოთა კავშირის ბოლო წელს. კორუფცია არის ინდონეზიაში, როგორც არის ნიგერიაში და ზოგიერთ სხვა ქვეყანაში და ამ ყველაფერს უნდა ქმედება. კიდევ ერთხელ მოვიარებ, ყველას თავისი გზა აქვს. თუ დაიწყე აღმასვლა ამ დიდი აღმასვლის შემდეგ 30 წლიანი, ეს უკვე რაღაც შედეგი იქნება. რა სტეპით იქნება ეს აღმასვლა? ეს რაც ყოველ ჩემზე ნაკლებად იქნება დამოკიდებული და არც ბოლომდე პრეზიდენტზე არ იქნება დამოკიდებული. ბევრი სხვადასხვა ფაქტორი მოქმედებს. ფაქტორები მართლაც ბევრია, მათ შორის მე ვახსენე ერთ-ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მთელი მთავრობის მობილიზებულ კონსოლიდირებულ მუშაობას ამ რეფორმების გასატარებლად. მე ვახსენე ბატონი ავაკოვი, შინაგან საქმეთა მინისტრი, მათ შორის ახლა უკვე ზელენსკის მთავრობის, რომელიც პოროშენკოს, ანუ თქვენთან და თქვენ კიდე მასთან მტრად გადაკიდებულ პრეზიდენტთან ურთიერთობის დროს გამოირჩეოდა თქვენდამე ძალიან კრიტიკული რბილად სათქმელი არის ეს ყველაფერი დამოკიდებული. ავაკოვი დღეს კვლავ ზის იმ სამთავრობო პოსტში, რომელიც სწორედ ამ საბჭოური სტრუქტურული სპეციფიკის მქონე უკრაინისტვის ძალიან მნიშვნელოვანი პოსტი არის. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ მასთან თანამშრომლობა ამ კუთხით და ზელესკინს რატომ გონია რომ თქვენ და ავაკოვს ერთად რაიმე საერთო საქმე გამოგივათ უკრაინაში? ჯერეთი მაშინ ავაკოვის შეფთან დაპირისპირება გამპირებული იყო იმით, რომ მართლაც მაშინ მიავწია დიდი ძალღა, რამაც შეცვლა, გადააყენა უკრაინის მთავრობა პირდაპირ ჩემი მოქმედების შედეგად გადადგა აშტეი პრემიერ მის იაცენიკი, რომელსაც ამ სხვა შორის მანამდეც სანამ პრემიერ გახდებოდა საუცხო დამოკიდებული მქონდა და ნახათ არაფერი ისეთი არ ამას პიროვნული, მაგრამ იმ წუთში იყო პირდაპირ მოვიდა ეს ჩემი აზრით მაშინ ჩვენი ხედვები ერთმანეთთან პირდაპირ დაპირისპირებაში და მაშინ მეავწია დიდი ძალღა, რამაც მოყვა უკრაინის მთავრობის თითქმის მთლიანი შემოწმების დადგმა, ნუ ავაკოვი დარჩა, ერთი ორი კიდე დარჩა, მაგრამ პრემიერი და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი პირი გადადგა და პოლიტიკაში აღარ დაბრუნდა. ამან გამოიწვია მაშინ ეს დაპირისპირება, მაგრამ უკრაინაში უნდა ვითქვათ, რომ მაგალითად არანაკლებ მნიშვნელობისა თუ მეტი არის ნაციონალური ანტიკორუფციული ბიურო უკრაინის, რომლის პირველი მოადგილე ხელმძღვანელი და გამოძიების უფროსი არის გიზო უგლავა, უკვე მრავალი წელია. უკრაინაში ჩვენ გვაქვს ძალიან ახლო თანამშრომლობა და მეგობრობა უკრაინის გენერალ პროკურორთან, მე პირადად ძალიან კარგად თანამშრომლობ მასთან. უკრაინაში არის უამრავი სხვა სამსახური და კიდევ ერთ სამეურო, ჩემი ამოცანა არ არის ყველაფერს მივედმოვედო. ჩემი ამოცანა არის რამდენიმე მიმართულებაზე მომუშაო, ეს არის დერეგულაცია, ესე იგი უსულეთ იდიოტური საბჭოთა დროის უამრავი კანონების და კანონქვემდებარე აქტის გაუქმება, რომელიც ხალხს ცხოვრებას უწამოს ყოველდღურად. ჩემი ამოცანა იქნება საგადასახადო საბაჟო სფეროში გამენერად ბიზნეს დაუადგილოთ ამოქმედება, იმიტომ რომ თუ გავაკეთეთ უკრაინელები თავისითაც გააკეთებენ დანარჩენ, ჩემი ამოცანა არის ამ ეტაპზე განთავისუფლება ადმინისტრაციული წრეხისგან ეკონომიკის საშუალო და მცირე ბიზნესის. ამას ნაწილობრივ თუ მოახერხებთ, აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს შეიძლება ისტორიის 15-20%-ია და იქაც რა თქმა უნდა რეფორმა გაგრძელოს, მაგრამ თავისუფლად მინდა გითხრათ, მიუხედავად ისა, რომ ავაკოს შეიძლება მოწოდოთ თუ არ მოწოდოთ, პოლიციის მასში, როცა ის უკვე დაპირისპირებული იყო ჩემთან, ნაციონალური პოლიციის უფროსად უკრაინის დაინიშნა კატია დეკანოიძე, ნაციონალური პოლიციის უფროს უფრო მეტი უფრო მოსილები აქვს, ვიდრე შინაგან საქმეთა მინისტრი. ფორმალურად ის შედის სამინისტროში, მაგრამ მეტი კონკრეტულად დამოუკიდებელი თანამდებობის პირია. ეკაზგულაძე იყო გადამწყვეტი უკრაინის პოლიციის რეფორმაში და დღემდე თუ კი რამე უკრაინელებს დარჩათ მოსაგონარი კარგად წლებში გაკეთდა, ეს არის პოლიციის რეფორმა, რომელიც ძირითადად ატარებს, რა თქმა უნდა, უკრაინელებს გაკეთებულიყო ქართულ დნმ-ს.
ისე როგორც იუსტიციის სახლების, ну, უფრო შეიძლება იმდანაც კარგი ფორმა არა, მაგრამ ну, რაც მაქსიმუმ შევძელი უკრაინაში გიორგი ბაშაძის გააკეთა და ბერმა ხო ჩვენმა ადამიანმა ელექტრონული შეხედვების სისტემა ტენდერების რომ ეს ხაც ცოტა გააფუჭეს, მაგრამ მაშინ კარგად იმუშავა. ესაც გიორგი ბაშაძის და ბატონო, ხო თქვენ უკვე იმდენი რამე ჩამოთვალეთ, თქვენ თქვით რომ არაპირებ ძალიან ბევრ სფეროს მოედოთ, მაგრამ რაც ჩამოთვალეთ, ეს ძალიან სერიოზული სამუშაოა, უზარმაზარ ძალისხმევას და მათ შორის ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის ხრიდან სერიოზული ნების გამოვლენას მოითხოვს. აი თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით რომ მე აქ მივცემ წამალ ავადმყოფობის მქონე ორგანიზმს და მათინება ისინი მიიღებენ თუ არ მიიღებენ. რეფორმები ძლიერი და მტკივნეული, ასე მხოლოდ წამლის მიწოდები თქვენს მოგეხსენებათ რომ არ კეთდება, ხო? საქართველოს გამოცდილებიდან გამომდინარეს, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ რომ ბევრი რამ აქ საკმაოდ მტკივნეულად გატარდა მთელი რიგი ჯგუფებისა და საზოგადოებრივი სოციალური და არამარტო ჯგუფებისთვის საქართველოსში. როდესაც თქვენ რაც თქვენ წამლად მიგაჩნდათ და აძლევდით, ორგანიზმი და სხეული და ისგეუბნებოდათ რომ მათ ეს არ უნდათ და ამას დაძალების მიწოდებაც ხდებოდა ზოგიერთ შემთხვევაში. აი მაგ ჩვენ ყველა კარგად ხვდებით ისევე როგორც აქ, მხოლოდ სურვილი ვერ განკურნავს იმ კორუმპირებულ ჩამყაყებულ სისტემას, რომელიც როგორც თქვენ თქვით, მოყოლებული 30 წელია უკრაინას აწვალებს. ანუ აუცილებლად იქნება საჭირო ძლიერი პოლიტიკური ნება და მიწოლა, უხეშად რომ ვთქვა. არის მიმწოლი ზელენსკი, თუნდაც იმ ოლიგარქიული ინტერესების საწინააღმდეგოდ აქტიურად წამსვლელი, რაზეც ახლა თქვენ ლაპარაკობთ? ყველაფერი ეს ასია, თქვენ სწორად შენიშნეთ რომ ძნელი ამ გადახარშო, მაგრამ საქართველოში რატომ მოხერხდა რეფორმები? იმიტომ რომ საქართველოში იმდენად ცუდად იყო საქმე, იმდენად მომწყარი იყო ყველაფერი, რომ უბრალოდ საბოლოო ჯამში ეს პაციენტი იმდენად საცოტარკვეთილი იყო, ხო და ვეღარ ძინდრებოდა, რომ პრინციპში სხვა გამოსავალი არც იყო. უკრაინაში არც თუ ისე ახლო შორეულ დასვლამდე პრინციპში ყველაფერი ასე თუ ისე დაალაგებული იყო. ახლა გაჭირდა ძალიან, ახლა გაღარიბდა უკრაინა ძალიან, ახლა კიდე მოდის ეს დიდი კრიზისი, ჩვენ ხო ყველაგან ჩვენ ამ პოსტსაბჭოთა სისტემის მსოფლიოში ეს პრობლემა, მაგრამ განსაკუთრებით ეს არის საქართველოში, უკრაინაში და სხვაგვარში ძალიან დიდი გაჭირვების ტალღა მოდის, ძალიან დიდი უბედურება მოდის ჩვენ ხალხებზე, თითოეულ ოჯახზე, ძალიან დაუცველი. ეხა კიდე ცოტა ეხა კარანტინიდან გამოვა ხალხი 2-3 კვირა კიდე მიხარ მოხარჯავს რაც დარჩენია იმ ფულს, მე აღმოაჩენს რომ ფული აღარ არის, მე აღმოაჩენს რომ სამუშაო ადგილებიც აღარ არის საბოლოო ჯამში და არც შემოსავალი და პერსპექტივა არ, უცხოეთში წასასვლელიც არ არის, იმიტომ რომ უცხოელი ქვეყნები მრავალი თვე კიდე არ მიიღებენ სამუშაოს დებნელებს და პრაქტიკულად აღმოჩნდებიან ერთიერთზე თავის გაჭირობა. აი ამ პირობებში კრიზისი არის ძალიან დიდი გამოწვევა და საფრთხე, მაგრამ ასევე არის ძალიან დიდი შესაძლებლობა სერიოზულ რეფორმებში. აი მის იმედი მაქვს მე, ხა მე რო ძალიან კარგად რომ ხოდეთ საქმე, მე ხوار დამიძახებ ხა საბოლოო ჯამში ჩემი დანიშნა ხო არისო ასე ადვილი რაღაც, აქ ხო ძალიან დიდი ძალები ამოძრავდა ფუტფუც და შარვიდან ამოხდა რუსეთის ტელეპროპაგანდისტული მანქანა, რა თქმა უნდა, მისი პატრონის მოწოდებით და მისი ტიპით. სხვა ამაზე მინდა ჩაგეკითხო და ეს აზრი მინდა რომ დაამთავროთ. თქვენ ახლა რუსეთი ახსენეთ, ანუ საგარეო ფაქტორებიც გარკვეულ გავლენას ახდენდა ევროპის ტერიტორიაზე სიდიდით ყველაზე დიდი ქვეყნის პრეზიდენტის მიერ გადაწყვეტილების მიღებაზე, მაგრამ დასავლეთის ფაქტორზე რა სიტყვით? ანუ ეს არ არის იმ ტიპის თანამდებობა, რომელიც დასავლეთის დედაქალაქებთან კონსულტაციების გარეშე პრეზიდენტ ზელენსკი შეიძლებოდა მიიღო, თუნდაც იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ თქვენ ერთ-ერთი მთავარ გამაღიზიანებელ ფიგურად მიიჩნევით პუტინთან დამოკიდებულებაში. ხო ეს ზელენსკის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი განაცხადი უფრო ეს იყო, რომ პუტინთან მიმართებაში თქვენი დანიშნვა, ჩვენ კი ფოკუსირებულები ვართ საქართველოს პრობლემიდან გამომდინარე, მაგრამ ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკურად ეგ მოვლენა იყო, რომ მან ამ თანამდებობაზე დანიშნა ადამიანი, რომელიც პუტინს ლამის პირად მტრატყავს აღიარებული. დასავლეთი რამდენად მონაწილეობდა ამ გადაწყვეტილების მომწიფებასა და მიღებაში? ხა რო გითხრათ, მე შენ თავზე შეიძლება რაღაც წარმოგიდგენა გქონდეს, მაგრამ რო გითხრათ, რომ ხა უბედურება გაგანი უბედურებისო დასავლეთ იმისთვის ეცალა სააკაშო სადალიშ, რა თქმა უნდა, ისტორია ერთია. თუმცა ძალიან კაი საერთაშორისო პრესა იყო, მე გამიკურდა, მე მეგონა რომ კორონას გადა არაფერი არ დაწერდა ამ ფრიებში პრესა და ეკონომიში, ფაინანსო ტაიმში, ნიუ-იორკ ტაიმში, ესპანურ პრესაში, იტალიურ პრესაში, რა ვიცი, რაც ასე ხელი მიუწვდებოდა არაბულ ემირატებიდან დაწყებული და დამთავრებული სინგაპურიდან, ყველგან იყო საკმაოდ ცელი გახილვამის, საკმაოდ პოზიტიური. ეს იყო ჩემთვის მოულოდნელი საინტერესო თემა. მეორე იყო ის, რომ დარაც დავინახეთ, რომ ეგრევე
ძველი რიგი დადგა აქ ახლა ადგილზე მყოფი ელჩების ახლა გასაგებია რომ იქიდან ვერანუ რა ჩამოდის მაგრამ ნუ აი წელი შემდეგ ეს კვირა გაწელი მაგ და ცალცალკე ხდები ამ ელჩებს დიდი შვიდეულის ფორმატში ხდებით ყველა პრაქტიკულად კაბინეტში ხოცობა ჩვენ მოახერხეს მაგრამ უკვე ჩატელია ყველა ის და შემდეგ უკვე Skype-დან ამ Skype-დან მე ჩართავდა და სერიოზულ ფაქტს აუწყოჩი ეს ამას საერთაშორისო გამოხმაურება ქონდა რაღაც იმედი გაჩნდა მათში ყველაზე მეტად რა თქმა უნდა არ გვინდა რომ იმედი გაუწუდეს აქ ხალხს მაგრამ იბაცი რომ გაჩნდა იმედი ეს არ არის ცუდი იმიტომ რომ რადგან უცხოელები ვახსენეთ მოდით იქნება ამაზეც თქვა ორიოდე სიტყვა თქვენ თუნდაც იმ ფონდებთან ურთიერთობისათვის დამატებით ინვესტიციების მოსაპოვებლად ამ რეფორმების სტრუქტურული ფინანსური უზრუნველყოფისთვის მოგიწევთ აქტიური მუშაობა როგორც ვაშინგტონთან ასევე ევროპის დედაქალაქებში უკრაინისთვის. გამოიყენებთ თუ არა ამ საშუალებებს თქვენი პოლიტიკური კავშირების განახლებისთვის ეს ნუ ავტომატურად ასეც მოხდება, მაგრამ გამოიყენებთ თუ არა საქართველოსთვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური თემების წარმოსაჩენად, არა მარტო ქვეყნის ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკური მნიშვნელობის, არამედ თუნდაც საქართველოს შიდა პოლიტიკური პრობლემების წინაპლანზე მოსაწევოთ. ჯერეთი ხა აქ რაშიც ვაპირებ დახმარებას, ამაზე პრეზიდენტ ზელენსკის ახლა საუბარი ჩავერთვები საერთაშორისო სავალუტო ფონდთან უკრაინის მოლაპარაკებებში, რათა უკრაინა მიიღოს მეტი ფული, მეტი დახმარება, ეს გამოცდილება მართლაც მათ საქართველოს დამოყოლებული. სხვა შორის სანამ დამნიშავდნენ აქ საქართველოს მთავრობას სრულად გულწრფელად ყოველგვარი ანგარი უბრალოდ რაღაც პოლიტიკური ანგარების გარეშე მომენტო მიმაჩნია მართლა დიდი უბედურების წინაშე არის ჩვენი ხალხი საქართველოსიც შევთავაზე რომ ჩემი კავშირები გამოიყენეთ მომეთ ოფიციალურ წარმოგვიდგენ სტატუსს და მოვილი 2-3 კვირაში ყველას ჩავერთვები ყველას შეჯერობით და მერე მოვილი და თქვენთვის მიშოვი მინიმუმ სამთელი 100 მილიონი დოლარით მეც თქვენთვის რა ჩემი ხალხისთვის ნუ მათ არ მოისურვეს უკრაინას ამის გამოყენების სურვილი აქვს და რასთან რაღაც მაგნოჩევეც ევრო უკრაინის დაეხმარა ხო რა შეხება ყველა დაჭი თემას კიდევ თუ ჩვენ ახლა ძალიან დიდი ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე ვართ ახლა საკუთარ პოზიციების დამყარება და თუნდაც რაღაც ვიწრო პარტიკულარული პოლიტიკური ინტერესების გადაწყვეტა ჩემი არის სწორი არ არის და არც ვაკადრებ ამას არც უკრაინელებს და არც საკუთარ კარგი ბატონო მიხელ კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ ისევ რეფორმებთან და თქვენს მომავალთან დაკავშირებით თქვენ უკვე საკმაოდ გახსნილად ან მინიშნებით მიგვანიშნებთ იმაზე რომ თქვენ ვერ იქნებით თავარი პასუხისგებელი პირი ამ რეფორმების წარმატებაზე, მაგრამ ჩვენზე კარგად გესმით როგორც ადამიანს რომელიც ამ რეფორმებთან ასოცირდება მაგ სტატუსში რომ სისხლორცეულად ხართ და ასე ვთქვათ მონდომებული რომ ეს რეფორმები შედგეს. ეს ფაქტობრივად იქნება თქვენს მიერ საქართველოს გატარებული რეფორმების ხელახალი აღიარება ასე ვთქვათ და თქვენი შემდგომი პოლიტიკური სიცოცხლის ნახლება, ხო? მაგრამ თუ ეს ასე არ მოხდა, შეიძლება აღმოჩნდეთ იგივე წრეზე, რომელშიც აღმოჩნდით თუნდაც პოროშენკოს შემთხვევაში, ოღონდ ამის გამეორება შეიძლება ბევრისთვის ძალიან მოსაწყენი აღმოჩნდეს. აი, როგორ უყურებთ იმ პერსპექტივას და იმ რისკებს და იმ რისკების შემდგომ მომავალს საკუთარ თავს, თუ კი გამეორდა იგივე რაც პოროშენკოს დროს მოხდა, როცა კი მოინდომა, მაგრამ შემდეგ კვლავ იმ ჭაობში ჩაეფლო ზელენსკი. რა ეშველება თქვენს პოლიტიკურ კარიერას ამ შემთხვევაში? საერთოდ არ მაგავს მე დიდი ხანია გამოსურული იმასაკიდა და იმ რაღაცა ესეთი ხავილი რომ კონდეს ახლა პოლიტიკური წარმატების მოკლევადიანი ჩემი აზრით თუნდკი რამე 20 მაი შეიცვალა დაგეთა არც მიმაჩნია რომ პარაშენკოს ძროიდან შემოღვეწება იყო წარმატები და ოდესის ოლქი ახლა თუ არის უკრაინის კონტროლ ქვეშ ამაში ჩემ მოგზარებული წული ბეჩევიდანი მათ შორის არ ხოთ იმიტომ რომ უსაფრთხოების სტრუქტურები უზრუნავთ ქიალოვსკი ბენდესტენტ გენერალოვსკი ბენდესტენტ არამედ იმიტომ რომ აოშენე ის გზა რომელზეც ოდესელები და სამხრეთ უკრაინის მაცხოვრების ოცნებობდნენ ბოლო 40 წელი ოდესა რენი და შევაერთეს სტრატეგიული ევროკავშირი როგორც თავის დროზე ახალქალაქი დაუკავშირეს თბილისთან ეს კალკულებს აღარ ახსოვს მაგრამ ჩვენ ჯავახეთი დაკარგული ქონდა პრაქტიკულად და ერთ-ერთი რიცი შემოვაბრიალეთ ეს მოსახლეობა საქართველოს ქედი ყო ის სტრატეგიული რომელიც ამერიკელებთან ერთად პრაქტიკულად 2004 წლის დასწრისთან დაიწყო შეხება და ორ წელი წაჭი დავასრულე. ასე რომ ჩვენი ამოცანა აქაც არის კონკრეტული ამოცანების გადაწყვეტა რაღაც ნაბიჯების ცალაციარული გამოვა, რაც გამოვა, გამოვა, რაც გამოვა, ხა მე ნამდვილად არ ვაპირებ რაღაც პოლიტიკურ ექსცესების გამოწვევას და ქარიშხლების ხალების გამოწვევას. მე ფიქრობ, რომ უნდა ყოველდღიური შრომით და ხელდაკაპტეული მუშაობა ხარ ჩემი ამოცანა არ არის იყო თავდასმელი და
კოლები გავიტანო, ჩემი ამოცანა არის, იყო მოთამაშე ცნელი თუ გამომივა. კი, ამას ვამჩნევთ კიდე თქვენ საუბრის ტონის სიმშვიდიდან გამომდინარე ენერგეტიკულაცას ასახავთ მოჯიმული, მაგრამ მოდი დაი უკრაინის თემა რო დავამთავროთ, მინდა რომ მოვასწროთ საქართველოსაც საუბარი. ბატონ მიხეილ, საქართველოს ანუ იმ პერიოდს რომლის დროსაც თქვენ საქართველოს ხელმძღვანელობდით, შეიძლება უწოდოთ ქვეყნის მოდერნიზაციის აქტიური ფაზა, თუმცა ამ მოდერნიზაციას ჩემი შეხედულებით ყოველ შემთხვევაში ჰქონდა თავისი პრობლემებიც და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო მოდერნიზაცია დემოკრატიულობის ხარვეზებით, აი უკრაინის რეალობის გათვალისწინებით. შესაძლებელი არის თუ არა უკრაინაში იმ შეცდომების გათვალისწინება ან ხარვეზების, რომელიც საქართველოში ახლდა მოდერნიზაციის სახელმწიფო ინსტიტუციონალური მშენებლობის აქტიურ და ამ თვალსაზრისით ძალიან შედეგიან ფაზას, ისე რომ დემოკრატია ნაკლებად დაზიანდეს და პირიქით კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიდეს, რამდენადაც საქართველოსთვისაც და უკრაინისთვისაც დემოკრატიაში წარმატება ევრო და ატლანტიკური ინტეგრაციისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორია. ჯერეთი საქართველოს მე ხელისუფლება გადაუბარა შეტობიანად პოლგვარი ექსისტების გარეშე და ჩემი გადაწყვეტილება იყო ნამდვილად როგორც კიდე ექსით პოლები გამოყოფდა გამოვედი და არავის არ გაუწიან გარეშე მათ შორის საკუთარ თანაპარტიელებსაც კი რომელიც მეუბნებოდა დაიცადა საკეჩხერება თავიდანვე კოჭებში ვატყობდი რომ ეს პროცესი აქეთკენ მიგვიყვანდა სხვათაშორისე მაპატი ვერ მოვითმე რო ვერ კითხო თანამებრძოლები ახსენეთ რომ გირჩევდნენ რომ დაიცადა ჯერ კიდევ ასე ბატონი მერაბიშვილი რომელიც პრემიერ-მინისტრი და ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა იყო თქვენ მთავრობაში რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ტელევიზიით საუბრობდა რომ მან არჩევნებამდე ერთი წლით ადრე უკვე იცოდა რომ აგებდით ანუ ნაციონალური მოძრაობა მერაბიშვილი იყო იმ ადრიგებში რომელიც 2012 წლის ოქტომბრის დასაწყისშიც გეუბნებოდათ რომ ჯერ ადრია არიჩქარო შეიძლება სხვანაირად დაალაგდეს სიტუაციაო აი მე ნახდათან მახსოვს ეს დეტალები, მახსოვს ვიღაცა მეუბნებოდნენ, ხა ეს დეტალები აღარ მახსოვს. მე ვანოს დანდის პატრიცი, იმიტომ რომ 7 წელი სრულად უსამართლო საჟელი მოიხადა და ერთი ქაღალდი რო დაეწერა, ერთი რაღაც განცხადება რო ეთქვა ჩემზე, აქ იყო ჩამოსული, შეხვდი, მადლობა უთხარი და მე მითხრა ყველა მეუბნები მადლობა, შენ გულისთვის კი არ გავაკეთეოს, გავაკეთე, იმიტომ რომ საკუთარ თავის გულისთვის მე საკუთარ თავს ვერ შეხედავდი, სარკეში ვერ ჩავიხედავდი, ის შემცხობოდაო და მართლა ძალიან მაშკაც ყურად მოიქცა, ასე რომ ბასლარ მახსოვს ეს დეტალები, ვიღაცები ნახავთ იყო, არ მგონია რომ ვანოს ეთქვა რომ არ გამოაცხადა, მაგრამ უამრავი რჩევლებს რა გამოვლენ და ეს იყო როცა მივიღე ჩემი გადაწყვეტილება, რაც შეხება მოდერნიზაციას უკრაინელებისთვის, ის რასაც ჩვენ მივახდენთ საქართველოს, ჯერჯერობით მიუხვდებელი ოცნება, შემთხვევით ხო არა, რომ ჩვენი მთავრობის ყოფილი მინისტრები იყო მრჩევლები ალბანეთის მთავრობის, უზბეკეთის მთავრობის მრჩევლები არიან დღეს, მაგრამ დიმაშ აშკიძე, გილაური, იქ რუანდაში ლადო გურგენძე, აფრიკის ყველა წარმატებულ ქვეყანაში გააკეთა რეფორმები და ბოტსვანაში მუშაობს ამრამდეაც მახსოვს. აქაც ეხა ხემდე მაგათ ეკატეშელაშვილი არის თავარი დასალული საკუთო თავარი დახმარების პროექტის დირექტორი უკვე მრავალი წელი აქ ჩვენი ყოფილი საგარეო მინისტრი ყოფილი გენერალ პროკურორი აიტი ამბავი რომ მორთეს სურადეიშვილი არის ამერიკული პროგრამიდან რჩეველი უკრაინის გენერალ პროკურორის გერგიზო უბლავა გიხარით რომ არის ანტიკორუფციის რეალურად სხვა პრეცედენტი სოფლიოში არსებობს რომ ერთი ქვეყნის მთავრობა ლამის თითელი შემადგენლობით გადაულაგდეს 10 ჯერ დიდი ქვეყნის და თუნდაც ნებისმიერი სხვა ქვეყნის და იქ დაიწყოს კიდე პოლიტიკური კარიერა და მთავრობას იმიტომ რომ საქართველოში რაც მოხდა ეს ამ ხალხს აინტერესებს და ხემდე მათ ფანტაზიას ხდას ვერავინ ეს რეკორდი ვერ მოხსნა ეს არის და ეს გასაგებია ბატონ მიხეილ თქვენ აი ხა გვერდთებით თუ არ ვშდებით თქვენი სახლიდან საერთოდ ფერატანი სამოსი გიყვარ ძალიან ეს საკმაოდ ყველასთვის ცნობილი რამ არის მაგრამ კაბინეტი რემონტი მაქვს ხო აი ყვითელი ფერის თქვათ ლაბადა გაცვიათ უსახელო თქვენს ფონზე ძირითადად ევროკავშირში ხო უკრაინის და ევროკავშირის დროშებია და საქართველოს დროშა უკვე აღარ ფიგურირებს მე დარწმუნებული ვარ ალბათ ოთახში ყველა ვარიანტი გექნებათ მაგრამ ესეც ხო არ არის საქართველოს დროშა ფიგურირებს შემგულში ამაში ბორჯებს უკეთებდი რეკლამას და ერთი ამბავია ტექსტს რა და უკეთებდი საქართველოს ვიდათ ვიღაცებმა კილოკოპდა საქართველოს დარჩენილი ხელმოკიდებულზე და ეს პირდაპირ მინიშნება არის ქვეყანაში ეს თქვათ დესტრუქციისკენ მოწოდებაო კაი ეს ხუმრობით ამაზე რო არ მოვწდეთ უბრალოდ მე მინდა რომ ეს ჩავთვალოთ მართლაც რაღაც გარკვეულ შინაგან განწყობად სიგნალად ადგილობრივი პოლიტიკური სპექტრისთვის საზოგადოებისთვის რომ თქვენ უფრო ასე თქვათ პასუხისგებლობას კი არ იხსნით მაგრამ გარკვეული თვალსაზრისით დისტანცირდებით აქტიური შიდა პოლიტიკური ჩარევებისაგან ასე თქვათ თუნდაც ნაციონალური მოძრაობის
მიმართულებით ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ 2020 წლის არჩევნებისათვის საქართველოში ამ პოლიტიკურმა კონფიგურაციამ, რომელიც დღეს უკვე ყალიბდება, ოპოზიციის შეხოდრა იყო დღესაც, რაღაც საერთო პოზიცია ჩამოაყალიბეს და მიყვებიან ერთ ხაზს, თქვენი მონაწილეობის ხარისხი იქნება შედარებით უფრო ნაკლები. აი მაგალითად, თქვენს ბიბლიოთეკაში გახსენით შტაბი რაბედიელის იმ შტაბს და ასე შემდეგ, თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ კუთხით რაი. ყველაფერი მუშაობს როგორც მუშაობს, მე ნამდვილად ვერ ამომშლის როგორც თქვა საქართველოს ისტორია და საქართველოს უამრავი ქართველი კულიდან სხვადასხვა ფორმით თუ არ გამოდიენ ალბათ, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ არც ადრე მე ყოველთვის ხელმძღვანელობაში არ ვიყავი ასე ჩართული, შეყვავს ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი საქართველოს, ძალიან ბევრი ახალი ხალხი მოდის პოლიტიკაში, აქ ასობით ახალი ახალგაზრდა იყო ჩამოსული ბოლო წელიწადში, მარტო აი ამ სახლში ზუსტად აქ ზრიამული მათი ის მოდა და საოცარი შტაბიჭი რომ მოახდინეს შემდეგ. ასე რომ ეს ხოჭოს მაჩუკეს და საქართველოს ის რომ ეწყოს სამკიდიეს საქართველოს რუკა ამ ახალგაზრდა მაჩუკეს ერთ-ერთ მაჩუკმა. ასე რომ ჩვენ გავაგრძელებთ, უბრალოდ მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ყველაფერი ძალიან კარგად. ყველაფერი იქნება მიდის გეგმის მიხედვით. სუსტად იმაზე უკეცაც ვიდრე წარმომედგინა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვესმის, რომ ჩვენ ვართ ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე. ძალიან დიდი გაჭირობა ხალხში. ეს გაჭირობა დამოკიდებულია იმაზე, რომ ხა ჩვენ სავიზროზე მე შევქმნე საქართველოს ტურისტული სექტორი, ფაქტობრივად პირველად შევქმნე არავის არ ჯეროდო და მანაც სამწუხაროდ ეს ტურისტული სექტორი აღმოჩნდა დომინანტი, მონოეკონომიკა გავიჩალიჭეთ ლამის 22% არის ერთიანი ეროვნული პროდუქტის ტურიზმი, პრაქტიკულად ტურიზმი ამ სიტუაციამ სოფლიოში მინიმუმ 70-80% მოკლა. ჩვენ რომ მოგვეს, რომ პორტის გაკეთება სამხედრო წარმოება როარ მოკეთილიყო და ბათუმის ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი როარ მოკეთილიყო, გვექნებოდა სხვა პერსპექტივები, მაგრამ ამან ახლა ჩვენ არ გვაქვს სამცხარო დივერსიფიცირებული ეკონომიკა, რაც აი ინდუსტრიის სიტუაციაში გავა. ჩვენ ორიენტირებულია ტურისტებზე, ორიენტირებული ეკონომიკა. ამიტომ ეს საკითხი ახლა უტყავს პრაქტიკულად ყველა ქართველის კეთილდღეობას. უკრაინაში არის პრობლემა დიდი, მაგრამ უკრაინას აქვს სოფლის მეურნეობა, რომელიც ექსპორტი მიდის, ეს ხდებოდი სწორედ ინდუსტრიის წარმომადგენლებს და მაინც ექსპორტი ასე თუ ისე გამოწოდ ხდება. საქართველო, რომელიც არის ტურიზმზე ორიენტირებული და სერვისზე, ბევრად უფრო რთული იქნება. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს მე მართლაც პოლიტიკურად თუ რაღაცეები ეს მიდის რაღაც ორიბართული, მეორე მხრივ ეკონომიკურად და სუფერ სოციალური ყოფის თვალსაზრისით ჩემ ბევრი ჩემი ახლობლის ჩოვლები ადამიანებს, რომ მე აი ხო მაგალითად ჩემ ახლა ვიღაც უამრავ სახლიდან გამოყარეს, ზოგიერთ თქვა შეუმცირეს ხელფასი 40% და იმას იმ 40% სწორედ ბინაში იხდი და ბინის კრედიტს რა შეიძლება ესენი ვერ გადაიხენ ბინის კრედიტს ამ საკრედიტო ინსტიტუტებს რა მოუვათ, საკრედიტო ინსტიტუტი ჩამოიშლება, ახალი AFP რა შეიქმნება, ერთ სიტყვით ეს ყველაფერია ძალიან საფიქრელი. ამაზე მე მრავალი წელი ფიქრობდი და ფიქრობდი, რომ ესე დარტყმა თუ იქნება ძალიან ძეთი გასაძლებელი იქნება. ახლა პრაქტიკულად მოჩნდა სამწუხაროდ რეალობის წინაშე, რომ ეკონომიკის სტრუქტურა ძალიან ძნელად ერგება იმ გამოწვევებს, რომელიც არის. ამიტომ რა თქმა უნდა ქართული ხალხი მობილიზდება. ბარ ბოლომ კითხვას დაგისვათ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ერთ წუთში უნდა დაამთავრო და ამ თემის გაგრძელება გარკვეულწილად. ამ ხელა პრობლემას რომ მოერიოს ქვეყანა პოსტ პანდემიურ პერიოდში, გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება საერთაშორისო მხარდაჭერას. როცა საერთაშორისოს ვახსენებთ, ყველა მიცით, რომ ეს ფინანსური რესურსი მოდის დასავლეთ დედაქალაქებიდან, ბრიუსელი, ვაშინგტონი. მას შემდეგ, რაც უკვე ვაშინგტონიდან და დღეს უკვე ბრიუსელიდანაც და თქვენთან ჩართვის შემდეგ მე უნდა გავუშვა ექსკლუზიური ინტერვიუ ფორმულაში, სადაც უკვე ევროპარლამენტის წარმომადგენლებიც იმეორებენ ამ ფრაზას, ანუ პოლიტიკური პატიმრები გაჩნდა ამ ტერმინოლოგიაში. რა პერსპექტივას უწინასწარ მეტყველებთ დასავლეთის დამოკიდებულებას საქართველოსთან? ისეთ ხო გახსოვთ, შემდეგ სისხლის სამართლის საქმეა, ალბეთ რომ მას შემდეგ რაც უკრაინაში დაიწყო პოლიტაქტიურობა, მანამდე არ ვახსოვთ. რამდენ კახაბენდუკიძე როგორც ეკონომიკის მინისტრად დაიწყო ლაპარაკო დანიშნულებით, მასე აღწერს სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ ამას არ შეუშალა ხელი, როცა ჩვენ მივიღეთ ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან, რომელიც ერთ-ერთი ინიციატორი კალბილსთან და სიკორსკისთან მე ვიყავი, ევროპარლამენტმა საზამოს საჯაროდ მიმიწვია საზეიმოს ხომალდ და ფერდს ამ ძალი ნუ ნაწილი ყოს თოს დეპუტატების მომესალმა ჯავდებულს და ბრალდადებულს და ასე და ეს იყო ნათელ დემონსტრაცია იმისა, როგორი დამოკიდებულება აქვს ამ ეგრეთ წოდებული სასამართლო გადაწყვეტილების მიმართ. ნუ რა უნდა სამწუხარო ეხლა, როცა ამერიკის სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ევროპარლამენტის ლიდერები, მაგრამ ამერიკის სენატი კიდევ უფრო
ну име рагаца да роца акедан ицет ме махсендеба иго ме го тквенца онда гахсодет ет ица твета рага дампатара абунцитиашвили ро иго ძალიან კარგად მახსოვს პოლიტიკური მიმოხილვები საერთაშორისო. აბოციციაშვილის ცნობილი ფრაზა იყო, რაც მოგივა და გამოვიდა თქვა. ხო, ეთქვა რონალდ რეიგანს და ავიწყდა ჩვენი ქართული ხალხური გამოთქმა, რაც მოგივა დავითაო, მაგრამ ეხა აქედან დახილი რომ რიჩმოს რაღაცა დაავიწყდა და ჩვენთან ეხა ეს ცოტა მე თავის დროზე აბსოლუტურად თანასწორ დიალოგს ვაწარმოებდი ამერიკის პრეზიდენტთან, ახალ ქსელად კომიტეს თავმჯდომარეს საღალაპარაკო ყოფილად სერიოზული დავები ლამის ჩხუბით, მაგრამ ეს იყო ყოველთვის სიმართლეზე ღირსებაზე დამყარებული. როცა შენ ნუ აშკარად არ ახარ ამ პოზიციაში, მაგრამ აშკარად ქვეყანაც აღარ აკავს ამ პოზიციაში, ჩვენ ქვეყანა იყო ასე პოზიციაში შეგვლო მაშინ ესე. ნუ მე მგონია სითამამეში გადაგასწრეს ამათმა, იმიტომ რომ გუშინ პარლამენტის სპიკერი საუბრობდა იმაზე, რომ ყოფილი სპიკერი ბატონი კობახიძე 20 წუთის განმავლობაში გერმანიის ელჩი საქართველოში უხსნიდა სამართლებრივ სახელმწიფოში, რატომ არის შეუძლებელი სასამართლო ხელისუფლების საქმიანობაში ჩარევა. ასე რომ სითამამე და გაბედულება ამათ უფრო მეტად ყოფილს ვატყობთ. მე პირო ყველაფერი საბოლოო ჯამში ქართული ხალხი გადასაწყვეტია, ქართული ხალხი ყველაფერს გასწრის პასუხს. გასწრები იქნება ღირსეული, ლაკონური და საერთაშორისო თანამეგობრობა ქართულ ხალხს დაუჭერს ხარს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში საქართველოს გაიცნო მსოფლიო, სიმპათია არსებობს და არა მგონია რომ ესე მიგვაგდონ ბედი სანაბარად და საბოლოო ჯამში ჩვენი ბედი მაინც ჩვენ ხელშია. დიდი მადლობა. რავიზენ როკემ დამოკიდებული ჩვენ ბედი ჩვენა თუ გვეყუდნის ყველაფერი გამოკიდებული. მადლობა ფორმულას ეთერში კითხვებს და პასუხების გაცემისთვის. დიდი მადლობა დაკრძალული მომავალშიც გვექნება შესაძლებლობა ჩვენ ყველა ქართველს უსურებ წარმატებას უცხოეთში იმისთვის რომ ფორმულა ძალიან მნიშვნელოვან საქმეს გააკეთებს ქართულ მედიაში და ყველა ქართველს წარმატებას გისურვებთ უცხოეთში იმისთვის რომ მე ეს წარმატება საქართველოსაც აუცილებლად მოხმარდეს. გემშვიდობებით. მადლობ. გადავდივართ ჩვენი გამოშვების შემდეგ სტუმრებზე, მაგრამ მანამდე როგორც უკვე დავანონსე და ვთქვი, რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა კორესპონდენტებმა ცოტა ხნის წინ ფორულმა ნიუსმა ექსკლუზიური ინტერვიუ ჩაწერა ევროპარლამენტის დეპუტატ საგარეო კომიტეტის წევრთან, საქართველოში ბევრი იცნობს მას, იმიტომ რომ ხშირად ჩამოდის, ანა ფოტიგამ ისაუბრა 8 მარტის შეთანხმებაზე. მისი თქმით, მიუხედავად საქართველოს ხელისუფლების განცხადებისა, რომ ქვეყანაში პოლიტპატიმრები არ არიან, ის მათ არაერთხელ შეხვედრია ციხეში, თბილისში. ფოტიგამ იმედი გამოთქვა, რომ ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მიღწეული შეთანხმების ყველა პუნქტი შესრულდება და ცნობილი პოლიტიკური ფიგურები უახლოეს მომავალში გათავისუფლდებიან. მოდით მოვისმინოთ, რას ამბობს იგი. I know that authorities claim ვიცი, ხელისუფლება აცხადებს, რომ საქართველოში პოლიტიკური პატიმრები არ არიან, მაგრამ ბევრი მათგანი მე ციხეში არაერთხელ მოვინახული. ლოკდაუნის მიუხედავად არსებულ მდგომარეობას ყურადღებით ვაკვირდები. ვიმედოვნებ, რომ ამ შეთანხმების მიხედვით ისეთი ცნობილი ფიგურები, როგორიც მაგალითად უგულავა, მალე გათავისუფლდებიან. გისურვებთ ისეთი არჩევნების ჩატარებას, რომლის შედეგადაც ნამდვილად იქნება გამოხატული ხალხის ნება და რომელიც ხელშეუწყობს წარმომადგენლობითი მთავრობის ჩამოყალიბებას. აგერ უკვე ბრიუსელიდანაც სიტყვა პოლიტპატიმარი საქართველოს და მიმართებაში უკვე მკაფიოდ ისმის ყოველგვარი მიკი მოკიბვის გარეშე, მეტიც მისი და კიდევ რამდენიმე ევროპარლამენტარის განცხადება თავიანთ ოფიციალურ ტვიტერის გვერდზე არა მარტო ინგლისურ ენაზე, ან ფრანგულად, ან გერმანულად, არამედ უკვე ქართულადაც გამოქვეყნდა. ალბათ იმის მისანიშნებლად შეიძლება თარგმანში იკარგებით რომელიღაცა და მოდით პირდაპირ ქართულადვე მოგახსენებთ, როგორ ვაფასებთ ბრიუსელსა და ვაშინგტონში თბილისში მიმდინარე მოვლენებსო და საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებებს, რომელიც უკავშირდება მარტის შეთანხმების ჩაშლას. გავაგრძელებთ საუბარს ორ ადამიანთან ცალ-ცალკე თანმიმდევრობით. პირველი იქნება ბატონი დავით უსუფაშვილი, რომელიც ლელოს წარმოადგენს და რომელიც ერთ-ერთი აქტიური თანამონაწილე გახდა მთელი ამ პროცესის, გამორჩეულს თავისი კონსტრუქციულობით, გამორჩეულს თავისი მცდელობით ყოველთვის ცივილიზებულ პოლიტიკურ კალაპოტში მოაქციოს პროცესები. მე მგონი მასაც კი გაუჭირდება დღეს რაიმე ტიპის კონსტრუქციულ მიდგომებზე საუბარი ხელისუფლებასთან მიმართებაში, მაგრამ ვცადოთ მოვისმინოთ, როგორია მისი პოზიცია, რაზე შეთანხმდა დღეს ოპოზიცია, აპირებს თუ არა საკონსტიტუციო შეთანხმებს, ვთქვათ ცვლილებების მხარდაჭერას პარლამენტში იმ პირობებში, რასაც ჩვენ ვისმენთ ქართული ოცნებისაგან. გისმენთ ბატონ დავით.
მოგესალმებით გიორგი. ბოლო დღეებში ერთადერთი ფრაზა მიტრიალებს უკვე მოვლენების შესაფასებლად, რომ ისეთი გულმოდინირებით თხარეს, რომ ბოლო-ბოლო გამოთხარეს კატა. Და ოცნება მიაღწია, როგორც ჩანს, ეს იყო ის ფარული ოცნება, რომელსაც 8 წელი ვიმალავდნენ, რომ 2020 წელს ოცნებაზე იმას ლაპარაკობდეს დემოკრატიული სამყარო, რასაც 2012 წელს ნაცმოძრაობაზე საუბრობდა და სწორედ 2012 წლის ცვლილების საჭიროება და აუცილებლობა მთელმა მსოფლიომ გაიზიარა და სხვათა შორის სენატორი რიჩი იყო ერთ-ერთი პირველი ამერიკელი პოლიტიკოსი, რომელმაც 2012 წელს სწორედ იმ ცვლილებას დაუჭირა მხარი, ხელისუფლების შეცვლას დაუჭირა მხარი, რომელმაც ოცნება მოგვიყვანა ხელისუფლების სათავეში. აი ესა, არ ვიცი, ბედის ირონია დავარქვათ, უგუნურება დავარქვათ, თუ რა დავარქვათ. თქვენ დაარქვით უკვე დღეს ესეთი ფრაზას მოვკარით თქვენსაც თვალი ინტერნეტში, რომ ბიძინა ივანიშვილი მაჩართო თავისი თვით განადგურების მექანიზმიო. თავის დროზე ბატონმა ივანიშვილმა თქვა, როცა ის გამოდიოდა აქტიურად პოლიტიკურ ასპარეზზე, თავის პირველ ვრცელ ინტერვიუში, როცა მის წარმატების ფორმულაზე იყო, ასე ვთქვათ, საუბარი ხალხთან, საზოგადოებასთან ურთიერთობაში, რომ მან მიაგნო თვითგადარჩენის ინსტინქტს, ინსტინქტის ფორმულას, ასე ვთქვათ, ხო, ადამიანის. აი ეს თვითგადარჩენა და თვითგანადგურება თქვენ შეგიძლიათ რაიმე ეხლა ერთმანეთთან დააკავშიროთ რაიმე ფორმით? რთული ამოცანა დაგისახეთ. კავშირში არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე 2010 და 11 წელსაც საუბრობდი, რომ თვითგანადგურების ღილაკს დააჭირა ხელი მაშინდელმა ლიდერმა და ივანიშვილმა დაახლოებით 2015-16 წლების მიჯნაზე გააკეთა იგივე, ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით რაც მოხდა და მას შემდეგ უკვე მოვლენათა კასკადი, რომელიც ოცნებას ჩვევად ექცა, რომ დაახლოებით ორ თვეში ერთხელ რამე ისეთი უნდა ჩაიდინონ, რომლითაც ესე იგი საქართველოს და მთელი მსოფლიოს, ვინ საქართველოზე ფიქრობს და თვალსადევნებს, ესე იგი უნდა გააოცონ და გააოგნონ. მაგრამ ეს ბოლო, გიორგი, სრულიად განსხვავებული მოვლენა უკვე სხვა სიბრტყეშია. მე მგონია, რომ სწორედ ივანიშვილის ეს შეცდომების კასკადი უკავშირდება საკუთარი წარუმატებლობის გააზრებას და ის თავის ცნობიერებაში თუ ქვეცნობიერში თუ მე არ ვიცი სად, თვითონ არის ნიცშეს და ფსიქოლოგიის სპეციალისტი, როგორც თვითონ ამბობდა ხოლმე, თვითონ ალბათ უკეთ გაარკვევს თავის თავთან, მაგრამ მან ეს მტერი ვერ დაამარცხა. და როდესაც კიევში ბოლო მოვლენები განვითარდა, სრულიად აშკარაა, რომ მან საბოლოოდ დაკარგა წონასწორობა და გადალახა ის ზღვარიც და ის წითელი ხაზიც, რომელიც მას ძალიან კარგად ესმოდა, რომ საერთაშორისო საზოგადოებასთან სიტყვის გატეხა, უპირობობა, რაღაცა შანტაჟის მცდელობა, ეს დაუშჯელი არ დარჩება და ვინც ამას ჩაიდენს, ყველა დაიშჯება, ყველა ხელისუფალი, რომელიც იმ საზოგადოებასთან და იმ სისტემასთან მეგობრობას აპირებს, ასოცირების შეთანხმებას ხელსაწერს, ნატოში ინტეგრაციაზე ლაპარაკობს, ესე იგი პრეტენზია და ამბიცია აქვს, რომ იმ სისტემის წევრი იყოს. ეს არის იმ დემოკრატიული პრინციპების და წესრიგის და თანამედროვე მსოფლიოს ისეთი ფუნდამენტური სტანდარტების დარღვევა, როდესაც ასე გადადიხარ პირობას, როცა ასე ელჩებს, იწვევ მოწმეებად, ერთი გამოდით, დაბამოდით და გველაპარაკეთო, და როცა ასეთი გამალებით ითხოვენ მისი წარმომადგენლები, რომელიც სხვა შეიძლება 8 მარტის წინა დღეებში ორი კვირის განმავლობაში, ნუ მე არ ვიცი, ამისთანა ტკბილი და მურაბა ხალხი იშვიათად შემხედრია იმ ორი კვირაში რომ იყვნენ, იმიტომ რომ მიღებული ჰქონდათ გარკვეული მითითება და გადაწყვეტილება, საერთოდ უნდა წასულიყო პროცესი და ამიტომაც მოვაწერეთ ხელი ბოლოს იმ დოკუმენტს. მაგრამ ეხლა რა თქვენ ლოგიკას გავყვეთ, სანამ ხდება, სანამ ხდება, ბატონო და აი ერთი წამით მინდა რომ გაგაწყვეთ. თქვენ თქვით რომ შეუძლებელია ადამიანი ვერ ხვდებოდეს, თან თქვენი მხრიდან ეს იმიტომაა საინტერესო, რომ როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, როგორც პოლიტიკურ პარტნიორს, აი ამ პირველი კოალიციის პირადი ურთიერთობებიც ჰქონდათ, ხო? ვისაც არ გვაქვს ეს გამოცდილება ურთიერთობების, რთულია თავად ივანიშვილის პიროვნულ პორტრეტზე, ფსიქოლოგიურ პორტრეტზე ისაუბრო. შეუძლებელია ჩემი აზრით ივანიშვილი ვერ ხვდებოდეს, რომ ამ გზით, როგორც საკუთარი თავი, ასევე ქვეყანა თვით იზოლაციისკენ მიყავს დასავლური სახელმწიფოებიდან. ეს გაუაზრებლად რო ხვდებოდეს, მე პირადად ვერ წარმომიდგენია. ხო არ გიჩნდებათ ეჭვები, რომ ძალიან კარგადაც ესმით და სწორედ რომ ესმით, ამიტომაც დგავენ ამ ნაბიჯებს ასეთი დაჟინებით და ერთხელ და ორჯერ რო გადადგეს და მიუხედავთ ამისმა დასავლეთმა მაინც გამოიჩინა მოთმინება და კიდე მოგცა რაღაცა დრო, აი ამ მოთმინებას ბოლომდე ცდიან, იმიტომ რომ მათ არ უნდათ რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდეს და სხვა გეგმა არის.
მე არ მინდა რომ პირდაპირ ეს ხელი დავადო რომ ეს მაინც ადამიანს მოსკოვის გეგმებში შემავალი რამ არის, მაგრამ სხვა რა ახსნა შეიძლება მოუნახოთ, მაინტერესებს რომელიმე თუ გეკნევად ლოგიკური დასაბუთება. გიორგი, გინ დაიჯერეთ, გინ და რა, ვიცი რომ თული დასაჯერებელია, მაგრამ თუ მე მეკითხებით, ვერასტაბილიზებით თუ არ, ეს შემდეგია რომ ამაზე უფრო ახლომხედველი პოლიტიკოსი ქვეყნის სათავეში მე არ მახსენდება, არა თუ სათავეში, არამედ სათავეს მიახლოებულ ადგილებშიც. მე თვითონ იმ ადგილებში მე დიდი ხანი არ ვიყავი და სულ 4 წელი ვიყავი, მაგრამ მანამდე ეს ორ-შორი ახლოს ტრიალებდი და ბევრი რამ შენც იცი და რაც ერთათაც გვინახავს. ანუ ხელისუფლების სათავეში ყოფი ადამიანებისგან ველით და ხშირად ასე არის ხოლმე და ესაა ნორმა, რომ ორი სამი ნაბიჯია გათვლილი. აქ ჩვენ სხვა მოვლენასთან გვაქვს საქმე. ეს ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ასეა. ისევე როგორც 20 ივნისის განცხადება, რომ პროპორციულ არჩევნებს ჩავატარებთ, ეს იყო მის მიერ მიღებული სპონტანურად, აი ესე 180 გრადუსით შემოტრიალება ვითარების, რომელიც იწვევს ხოლმე მთელი კარტის არევას, ყველა ესე იგი მოთამაშისთვის რაღაცა სრულად ახალი რეალობის შექმნას. ანუ ის მას ეს მეთოდი აქვს, რომ შეანჯღრიოს, შეარყიოს ყველაფერი, წონასწორობა დააკარგვინოს ადამიანებს იქიდან აქედან და მე რე აი ამ ქაოსში რაღაცა სტაცოს ხელი და სათავისოდ გამოიყვანოს. ისევე როგორც მე რე პროპორციულ არჩევნებზე უარის თქმა, ეს თავის რამოდენიმე უახლოეს, ასე ვთქვა, ყველაზე ერთგულ თანამებრძოლს გაანდო და დანარჩენები ნახეთ რა დღეში იყვნენ. ისევე როგორც 8 მარტის შეთანხმებაზე დათანხმება და იმ ორ პირობაზე პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით და საარჩევნო სისტემასთან, ასევე მან რაღაც მომენტში, ესე იგი, ჩათვალა, რომ ეხლა 180 გრადუსით შეტრიალება შესაძლებელია. ეხლა უკვე ერთი მხრივ სააკაშვილის კიევში სადღაც დანიშნით, მან ჩათვალა, რომ დემოკრატიულმა დასავლეთმა საბოლოო შტურმი დაიწყო მის წინააღმდეგ. იმიტომ ის სხვანაირად ვერ ხსნის, სხვა ვერანაირ ახსნას ვერ უძებნის ასეთ მოვლენებს. ამიტომ გადადგა ნაბიჯები უკრაინის როგორც სახელმწიფოსთან, საქართველოს როგორც სახელმწიფოს ურთიერთობების კითხვის ნიშნის დაყენების თვალსაზრისით. და ახლა მიუბრუნდა იქით ევროპას და ამერიკას, რომ აა თქვენი ეს გამიკეთეთ? ეს მან პერსონალურ პირად არათუ შეურაცხყოფად, არამედ უდიდეს ხიფათად ჩათვალა და ახლა გადავიდა რაღაცა ტიპის შეტევაზე თითქოს. აი მე კიდე აქ ამას აღარ გავაკეთებ, მე კიდე აქ დავსვა ამ კითხვის ნიშნებს. რატო? იმიტომ რომ კორონასთან ბრძოლის პირობებში მოსახლეობა იმდენად გაჭიროებულია, იმდენად ძიმე დღეშია, რომ თავრობის კი დგასახანი არ აქვს და ამიტომ არჩევნებზე მაინც მე დამიჭერს ალბათ მხარს. მოხდება ეს ასე ბატონო. რაღაცა დაალაგა თავისთვის, მიცა ეს მითითება აღმასრულებლებს და ეხლა ესე ამ ტალღაზე არიან. დარწმუნებული ვარ, გავა რამოდენიმე დღე, მე არ ვიცი, ორი დღე თუ ორი კვირა თუ ერთი თვე და ჩვენ ვნახავთ ისევ სხვა რადიკალურ ცვლილებას რაღაცა მიმართულებით. პრობლემა იმაშია, რომ აი ამ ზიგზაგებისას, ამ მიხოულ მოხოულზე სიარულში, ამ არასახელმწიფოებრივი, არაპოლიტიკური, არაცივილიზებული, არადიპლომატიური მოქმედებებით ჩვენ მივედით იქამდე, რომ საქართველოს ეწებება შუბლზე პოლიტპატიმრების მქონე ქვეყნის იარლიყი, რომელიც არის უდიდესი დაბრკოლება ყველგან და ყველაფერში. რომ პოლიტპატიმრები თუ ხავს ქვეყანა, მაშინ იმას ან დახმარება რატო უნდა გაუწიო, ან სტრატეგიულ პარტნიორად რატო უნდა მოიხსენიო, ან ის ხორბალი რატო უნდა ჩამოვიდეს შეერთებული შტატებიდან, ან ის ასობით მილიონი ევროკავშირიდან, ან ბიზნესმა რატო უნდა გამოიხედოს. ქვეყანა ზარალდება და ის რისთვისაც თითქოს მოვიდა ხელისუფლებაში და დემოკრატიულ სამყაროს, იმ სენატორებს და კონგრესმენებს და ბალტიისპირელებს და ჩვენს უპირველეს მეგობრებს, რომ მე ამას გამოვასწორებ და დავაყენებ სორგზაზე, ყველაფერი გაანიავა. ჩვენ მოწმე ვართ საქართველოში, აი ხო ყველაფერი ჩვენ უნდა რაღაცა გადავწეროთ, ელემენტარული ჭეშმარიტებები და ზოგად საკაცობრიო ღირებულებები. მიშამ შვა ბიძინა თავისი უგუნური პოლიტიკით, როგორც მოვლენა, და ახლა ბიძინა არის ძალიან ტკივნეული მშობიარობის ტკივილებში, მიშას ხელახლა შობის თვალსაზრისით. ასე მიყავს საქმე. იმიტომ რომ ყველა და ყველაფერი გააუპრავა. პოლიტპატიმარი უგულავა თუ არის დღეს, ესე იგი გუშინაც იყო. არა და არ იყო პირველად აკავების შემთხვევაში, იმიტომ რომ მაშინ იყო კონკრეტულ დანაშაულზე საუბარი. ანუ ყველაფერი რაც კი მანამდე იყო ჩადენილი, ეს ყველაფერი ისე გააპრავა და ისე ასე ვთქვათ, მოწმინდა, მობანა თავისი ხელებით, ჩამობანა ყველას ყველაფერი.
რო აქეთ მიყავს უკვე საქმე. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეხლა ხელისუფლებაში რამოდენიმე ადამიანს ხედავ, არ მინდა გვარები დავასახელო, იმიტომ რომ იმათ შეთქმულებაში მათ გაიყვანსო. ამაზე სერიოზულად წუხან, იმიტომ რომ ხედავენ რაშია საქმე. ამ კრიზისის ვითარებაში ყველა მთავრობის უპირველესი ვალია მოკავშირეები ეძებოს. ქვეყნის შიგნით თუ ვინმესთან პრობლემაა, დაალაგოს. თუ რამე გადაუჭრელი საკითხებია, დაუძახოს და მოდი შევთანხმდეთ, იმიტომ რომ ერთიანი ძალებით უნდა გაუმკლავდეთ ამ საშინელ პრობლემას, რომელმაც მთელი მსოფლიო ჩაითრია და ჩვენაირი სუსტი ქვეყნებისთვის განსაკუთრებით პრობლემურია. ამის ნაცვლად ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებს, უკრაინას ცალკე, ბალტიისპირეთს ცალკე კუბილისის სახით, ევროკავშირს და შეერთებულ შტატებს ერთად გაუხსნათ ცეცხლი თან ისეთ საკითხში, რომელშიც ყველაზე სუსტია, ისეთი მეთოდებით, რომელიც მიუღებელია მსოფლიო სისტემაში და ამ პროცესებში. ეხლა მელაპარაკებიან იმს, აბა გვარი და სახელი საწერიაო. ეხლა ზოგიერთი საერთოდ ახლად არის შემოსული პოლიტიკურ პროცესებში და შეიძლება ამიტომ თქო, მაგიტომ ფიქრო, მაგრამ და 2007 წლის ნოემბერში რომელ დოკუმენტში ეწერა, რომ ირაკლი ბათიაშვილი უნდა გამოსულიყო ციხედან? სად იყო ეს ხელშეკრულება? სად ეწერა? ვინ მოაწერა? პოლიტიკური შეთანხმების საგანი იყო, დავშავ ყველამ ვიცოდით. საათი გავატარეთ ამაზე შეხვედრაში პრეზიდენტის მოვალეობის შევსრულებულ ბუნჯამაზეს, რომ ის სათანადო ისინი გამოეწერა. დიდი ხანია ესეთი აღმოჩენილი არ მინდა ხარ და პრინცი შე არც მახსოვს ხარ და ამიტომ კითხვაც კი ვერ ჩავაკვეხე, ვერ გაგაწყვეტინეთ, იმდენად სერიოზული ენთუზიაზმით საუბრობდით და რა მინდა რომ კითხოთ ბოლოს სანამ დაგემშვიდობებით დღეს იყო ოპოზიციის შეხვედრა შეკრება. საკითხი დგას ასე. კონკრეტული პასუხი ამავე დროს გასაცემი, ხო? არა მარტო ოპოზიცია რას დაგეგმავს ერთად მომავალში რას იზავს, არამედ მაისის ბოლომდე პარლამენტში უნდა შედგეს საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭის ყრა. ოპოზიცია რისთვისაც იბრძოდა ნაწილობრივის უნდა დაკმაყოფილდეს, ხო? ანუ 120-ზე სისტემა უნდა გავიდეს. ხელისუფლება უკვე ტერმინოლოგიურადაც ნერგავს პოლიტიკაში ოპოზიციასთან მიმართებაში აი ამ გამონათქვამს რადიკალური ოპოზიცია. მაქსიმალურად უბიძგებს პროცესს, რომ პოლიტიკური ჩარჩოდან ამოვარდეს და კვლავ რადიკალური დაპირისპირების ფაზაში გადავიდეს, რაც არ უნდა. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას უნდა ცვლილებები, მაგრამ უნდა მშვიდობიანი გზით მეტეს აი ამ ეკონომიკური კრიზისის და სოციალური სიდუხჭირის პირობებში. ოპოზიციაც რაღაც ორ ცეცხლს შუა აღმოჩნდება, ხო? ერთის მხრივ არ უნდა რადიკალურ მეთოდებს მიმართოს, მაგრამ მეორის მხრივ ამ კაც ხელიდან ძალით რაღაცა თუ არ გამოგლიჯე, თავისთვის დანაპირებსაც არ იძლევა. რას აპირებს ოპოზიცია, რომ აგვიხსნათ მოკლე თუ შეიძლება? გიორგი, პირველში მე მინდა გითხრათ, რომ ამ ურთულესი ვითარებიდანაც ჩვენ გამოვალთ. გამოსავალს ვიპოვით. იმ მოლაპარაკებების სამთვიანი პერიოდის განმავლობაში სამი დღე არ ყოფილა ისეთი, როდესაც არ იყო საბაბი და მიზეზი იმისა, რომ დაგვესკვნა მორჩა, არაფერი აღარ გამოვა, არაფერზე არ შეთანხმდებიან, ამიტომ ამას სხვას უნდა ვეციოთ. და ჩვენ გაუძელით, მეც და ჩემმა კოლეგებმაც, ლელოს ძალიან მტკიცე პოზიცია იყო და ჩემი პირადის და ძალიან კარგია, რომ ოპოზიციამ ჩვენ ტაქტიკური მრავალფეროვნების გამოყენებით და სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენებით, არასწორხაზოვანი და ერთფეროვანი ქმედებებით შედეგს მივახციეთ. ახლა ეს სირთულეები გრძელდება, იმ რომარზე ხელმოწერით ოცნება ხასიათი კი არ შეიცვალა და ზნე კი არ გამოიცვალა. იგივე ხალხთან გვაქვს საქმე, ამიტომ გასაგებია ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან პრინციპული, ძალიან მრავალფეროვანი ჩვენ საქმიანობაში. არც ერთი გოჯი, არც ერთი ადგილი, არც უცხოეთში, არც ქვეყნის შიგნით, არც რომელიმე თემა სამართლებრივზე, პოლიტიკურზე, მორალურზე, ზნეობრივზე, ყველა საკითხში უნდა ვიყოთ მართალი. საკმარისი ერთ კონკრეტულ რაღაცაში შეცდომა და მორჩა, ამითი ვისარგებლებენ გასაგებია როგორ. ამიტომ და ჩვენ მაგობთ, ლელოს პოზიცია ასეთია, ძალიან კაფეო, რომელიც დღევანდელ განცხადებაშიც აისახა ისე როგორც ჩვენი კოლეგების ზოგიერთი ისეთი მოსაზრება, რომელიც ჩვენთვის არ არის ყველაზე უფრო მისაღები, მაგრამ ოპოზიციის ძალა იმაშია, რომ ჩვენ ყოველ ჯერზე ასეთ კრიტიკულ ვითარებაში ვახერხებთ საერთო პოზიციის შემუშავებას და აქვერე ვტოვებთ, ასე ვთქვათ, საჭირო მანევრების შესაძლებლობასაც. რა მაქვს ხედელობაში? ლელო ამბობს, რომ შეთანხმება შედგება ორი ნაწილისგან, ის ორ სხვადასხვა ფურცელზეა, მაგრამ ეს ფურცლები ერთმანეთს გარეშე არ არსებობენ. აქ არის პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და არ დაშვება, ძველი საქმეებზე სათანადო რეაგირება იმ მექანიზმებით, რომელზეც საუბარიც იყო და ძალიან კაფეო მინიშნებაცაა პრეზიდენტის ექსკლუზიურ უფლებამოსილებაზე იმ დოკუმენტში და მეორე მხრივ საარჩევნო ცვლილებები. ახლა ჩვენ ამ ორი ამოცანის მისაღწევად უნდა ვიბრძოლოთ ისე, რომ ერთით მეორე არ გადავფაროთ და ერთს მეორე არ შევწიროთ. ჩვენ გვაქვს ამბიცია და ლელო ასეა მოწადინებული და მოწოდებული, რომ ორივეს მივახციოთ.
რაში ასაკმე საქმე იმაშია რომ ჩვენ საუბრობთ ძალიან სერიოზულ საქვეყნო საქმეზე. 2020 წლის არჩევნების საარჩევნო კამპანიის სტილი, საარჩევნო კამპანიის შინაარსი დიდწილად განსაზღვრავს იმას, როგორ გადავალთ ჩვენ სახელმწიფო ცვლილების ეტაპზე და შემდგომ როგორ გავაგრძელებთ ქვეყნის წინ წასვლას. ისე და დაძაბუნებული და ძიმე მდგომარეობაში ყოფი ქვეყნის გამოყვანა საქედან და მათ შორის უკვე ახლა კორონავირუსის პირობებში კიდე 1000-გვარი პრობლემებია გაჩენილი. ამიტომ მე პირადად როგორც ამ შეთანხმების მონაწილე და შეთანხმებაზე ხელმომწერი ადამიანი, რომელსაც მაქვს ჩემი ვალდებულებები და მაქვს უფლებები, მოვითხოვო შესრულება ხელისუფლებისგან იმ თავისი ვალდებულებების. მე მათ ვეუბნები საკონსტიტუციო ცვლილების კენჭისყრისას, რომელიც მაისის ბოლოს სამცხეროდ ვერ იქნება, უფრო გვიან იქნება ივნისში. მათ შეასრულონ თავისი ვალდებულება და უზრუნველყონ პარლამენტში 92 თუ 13 ოფიციალურად უმრავლესობის წევრი პარლამენტის ხმა მიცემული ცვლილებებისთვის. აი 113-ამდე რაცაა საჭირო, ამაზე მე ვარ პასუხისგებელი და ჩვენ ვართ პასუხისგებელი, ვისაც ძალიან კარგად გვა გააზრებული რა ჭირდება ქვეყანას და რას არ უნდა შეეწიროს და რას არ უნდა ვანაცვალოთ. არც ერთი დღე, არც ერთი საათი ხელისუფლებას არ მოესწნება წნეხი პირობების და ვალდებულების შესრულებაზე, რაც შეეხება კონკრეტული ადამიანების საპატიმროებიდან გათავისუფლებას. ჩვენს კოლეგებს ამ საკითხთან კენჭისყრაში მონაწილეობასთან დაკავშირებით აქვთ განსხვავებული მოსაზრები, რომელსაც მე პატივს ცემ, მაგრამ კიდევ მეორე ქართველ ხალხსაც და ყველას, ვისაც ეს თემა აინტერესებს, მე მიმართავ ძალიან კაფიო და ესეთი დათვლილი და აწონილი წინადადებით და არ ვიცი პროგნოზით. ხელისუფლებამ თავისი 92-13 ხმა დადოს საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის. დანარჩენზე მისი სატკივარი და საზრუნავი არ არის. დანარჩენს მოვაგვარებთ და ნუ გამოიყენებს საბაბად იმას, რომ მის მიერვე დარღვეული პირობებიდან გამომდინარე ხერბა ოპოზიციის ესე ვთქვათ კაცრი მოთხოვნა პოლიტპარტიებთან დაკავშირებით, ეხლა გადათარგმნოს იმაში, რომ ჩვენ თვითონ აღარ გვინდა საკონსტიტუციო ხასიათი. და ბატონო, მოდით ეხლა გავაგრძელებ საუბარს ორეთ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენელთან. მადლობას გიხდით თქვენ მონაწილეობისთვის. ბატონ გიგა ბოკერიასთან თქვენ დაგემშვიდობებით. სწორედ გიგას მინდა ვკითხო, იმიტომ რომ შეხვედრის დამთავრების შემდეგ ყოველ შემთხვევაში მე რასაც უსმინე ინტერვიუების ნაწილს პოლიტიკურ ლიდერების მომეჩვენა ასე რომ შეთანხმებული ცია იყო რომ ოპოზიცია პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლების საკითხის მოგვარების გარეშე საკონსტიტუციო ცვლილების მხარდაჭერას არც ერთ შემთხვევაში არ აპირებდა. ასეთი რამ პირდაპირ ახლა ბატონ დავითს არ უთქვავს, მაგრამ მან თქვა რომ ხელის უნდა მივახციოთ იმას, რომ დანაპირების პირველი ნაწილი მაინც ყველა ვარიანტში შესრულდეს პარლამენტში. აი თუ შეგიძლიათ თქვენ გაგვარკვიოთ უფრო ნათლად, რაზე შეთანხმდით დღეს ერთობლივ მაგიდასთან, სადაც ერთმანეთსაგან დაშორებით პანდემიის პირობების გათვალისწინებით ისხედით. საღამოშვიდობისა, მადლობა შესაძლებლობისთვის. ერთი დაზუსტება ბატონ გიორგი, თქვენ ბრძანეთ რომ მაისის ბოლოს უნდა იყოსო. კი ბატონო, ივნისის სრულად რომ მაისის ბოლოს უკვე იყოს შესაძლებელი, მაგრამ შუა ბოლოს ხო თან მათ არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინეს შემი აზრით კონსტიტუციის და სახალხო განხილვის და ეხა ჩაერთვება, ამიტომ იქნება ან ივნისის შუაში ან ბოლოში, რაც მაინც ესწრება პოლიტიკური ნების შემთხვევაში. ხარაც შეხა მნიშვნელოვან საკითხს. ხო მე ნაწილს უსმინე ბატონი დავითის გამოსვლის, ხო ბუნებრივია. სანამ პირველი მოსმენა იქნება, ჩვენ არა გვაქვს ის პოზიცია, რომ დამთავრდა ყველაფერი. ბოლომდე ვეცდებით იმის მიღწევას, რაც ქვეყნისთვის არის უკეთესი. ვგულისხმობ იმას, რომ ივანიშვილი გონს მოვიდეს და შეასრულოს შეთანხმება, ორივე ნაწილი ბუნებრივია, ეს ერთი შეთანხმება, ანუ და პოლიტპატიმრები გავრილობის ღამის შემდეგ დაკავებულების 4 ადამიანი, 3 ადამიანი, ვინც საპატიმროში არის გიორგი რურუა, გიგი ულავ, ერეკლე ოქროშვილი იყვნენ განთავისუფლებული და შემდეგ უნდა მივცეთ ერთად ხმა იმ კომპრომისულ ვარიანტს, რასაც ჰქვია 120 პროპორციული 30 მაჟორიტარი, რომ ეს კომპრომისი იყო ჩვენი მხრიდან. ხო, ჩვენ მთლიანად პროპორციული გვინდა, ან რეგიონული პროპორციული მაინც, მაგალითად ევროპულ საქართველოს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხავე ნათელი უნდა იყოს და დღევანდელ განცხადებაში ძალიან კაფიო წერია და ამაზე შევჯერდით ყველანი, მიუხედავად მეორე საკითხში განსხვავებისა და ამაზეც ვისაუბრებ, რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ საპარლამენტო ორი ფრაქცია, ევროპული საქართველო, რომელიც არის ყველაზე დიდი ფრაქცია და ნაციონალური მოძრაობა, არც ერთ შემთხვევაში არ მიცემს არ დაარღვს პოლიტიკურ ბოიკოტს, ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით არ შევა პარლამენტში საერთოდ, ჩემი ვარაუდით, ნაციონალური მოძრაობაზე ვიზახე ევროპულ საქართველოზე ნამდვილად შემიძლია ვთქვა, თუ პოლიტპატრები არიან თავისუფალი. ეს არის ჩვენს პრინციპული საკითხი. ანუ პირველი მოსმენით საერთოდ რომ ხარი დაუჭიროთ, მაგრამ თუ ის მეორე ნაწილი არ შესრულდა, არა, არა ვართ, არა, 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 პირველი მოსმენით არა. სანამ პოლიტპატრები არ იქნებიან თავისუფალი, არა, არა, არა. გასაგებია, კაცი წელია. ხო, სწორედ ამ ზოგიერთ კოლეგასთან, ჩვენ ზოგიერთ კოლეგასთან ოპოზიციაში გვაქვს ტაქტიკური განსხვავება და მათ პოზიციას პატივს ცემთ,
აი ბატონი დავით გამოდიოდა, მაგრამ მათ არ აქვს პარლამენტში ხმა, ამიტომ ეს დისკუსია არც ასე და არ მიდის. აი რაზე ვართ შეჯერებულები? მათ იციან ჩვენი მყარი პოზიცია, რომ არ მიცემთ ხმას თუ პოლიტიკური პატიმრები არ არიან გამოსული და ეს სწორია, იმიტომ რომ ჩვენი აზრით, იმიტომ რომ არ უნდა მიცეთ საშუალება რაიმე სახის მანევრის, ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით გადღაბნის, ვითარების, რომ წნეხი შეუმსუბუქდეს ივანე შუს, თუ დაარღვია შეთანხმება, დაარღვულია შეთანხმება, ერთიანი შეთანხმება იყო და მეორე მხრივ ისინიც კი ვინც თვლის ჩემი აზრით სტარად, რომ უნდა ხმა მიეცათ, რომ ქონოდათ ეს შანსი, მაგრამ პარლამენტში არ არიან და არ აქვს. ისინი ძახიან, რომ პასუხისგებლობა ჩავარდნაზე ყველა ვარიანტი არის ივანიშვილის. ყველა ვარიანტი. იმის და მიუხედავად ტაქტიკურად არ გავსვამდი, რომ მან მიიყვანა ვითარება აქამდე. ხოლო იმ კითხვაზეც მინდა წინასწარ უპასუხო ადამიანების, ვინც ძახიან, რომ 120 ხო ჯობია 63-ს. ჯობია. მაგრამ ეს არ არის იმ ტიპის განსხვავება, რომელიც განსაზღვრავს არჩევნების შედეგს. ივანიშვილი დამარცხდება ერთ სისტემაში და მეორეშიც. ჩვენი სწორი მუშაობის შემთხვევაში ოპოზიციის. და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე გვექნება სწრაფათვე სრული კონსტიტუცია ამაზე, პროპორციული სისტემა და დიდი ალბათობით ადამიანები არჩევნები. ამიტომ უნდა გვესმოდეს, რომ იმის გამო, რომ ადამიანი გემუქრება, როცა მეც სულად მოვიქეცი, მაგრამ ეხა შენ ამაზე თავი უნდა დამიკრა, თორე მე შენს დაგაბრალებ, რომ შენ სულად იქცევი და აი პუტინური პროპაგანდის მაგვარად გავდღავნი, რომ მე ცუდი ვარ, სხვა ცუდია. ამის შანსი არ ექნება ივანიშვილს და ჩვენ არ მივწერთ საშუალებას, რომ კიდე ერთხელ რაღაც ძალის დემონსტრირების მოხდენა შეძლოს ამ ვითარებაში. ესე იგი, თქვენი ვერსიაც მაინტერესებს. ბატონმა დავითმა ძალიან თავისებურად ახსნა, რატო მოიქცა ასე უცნაურად და შეიძლება მართლაც ბევრი მსგავსი წინაპირობების გათვალისწინებით მიუხედავად, რატო გადადგა ივანიშვილმა ეს ნაბიჯი, როდესაც თითქმის ყველასთვის გასაგებენაზე თავის დროზე ნათქვამი აზრი. რომელი ერთი? აი ამ ბოლოს ვამბობ, რომ დაუშვა მარტის შეთანხმებას, რომ მათ შორის ეს პოლიტპატიმრების საკითხი უნდა გადაწყვეტილიყო, რა თქმა უნდა ისინი პოლიტპატიმრებს არ დაარქმევდნენ, მაგრამ ფაქტია, რომ ნაწილის შესრულება დაიწყო, შეჩერდა გარკვეული საქმეები, იგივე ბატონი ხაზარაძის, ბატონი გვარამიაძეს სხვებთან მიმართებაშიც დროებით შეჩერდა არჩევნებამდე, ესე რა ქვია, თამლიანი გამოშვებული იქნა ციხიდან და თითქოს ეს მიდიოდა ნაბიჯ-ნაბიჯ ამ მიმართულებით. რა მოხდა ისეთი თქვენის აზრით, რომ ივანიშვილს გადაუტრიალდა თავში რაღაცა და უცფად, აი ასე, ასე ვთქვათ, ვაბანგზე მოუწია წასვლა დასავლეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის შეთანხმება, რომელიც ხელმოწერილი არის პირდაპირ გაგებით ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე, მათ საელჩოს, საელჩოების ტერიტორიებზე არის მოწერილი. ანუ აქ დასავლეთ ძალიან აქტიურად მონაწილეობდა თავად პროცესში, რო აღარაფერი ვთქვათ, დამკვირვებლის როლზე. რა არის თქვენი ვერსიით ის, რამაც ივანიშვილს აი ეს ნაბიჯი გადაადგმევინა? და მე წინა გამოსვლებზე განსხვავებით არ მაქვს ამბიცია ივანიშვილის ფსიქოანალიზზე დავდო თავი და მითუმეტეს მაყურებელს უბიძგო რაიმე დასკვნებისკენ. მარტივი პასუხია, რომ ზუსტად არ ვიცი. მაგრამ თუ კი რახან თქვენის კითხვა დაისვა, მაინც ოდნავ პოლიტიკური მომხილველადაც ვიქცევი, რომ ну ზედაპირზე რაც დევს და რაც ვიცით არის პირველი ეს უბედურება, რაც თელ სოფლიოს და რა თქმა უნდა საქართველოს დაატყდა და წაიღო ყურადღება პოლიტიკური კლასის თელ სოფლიოში, საზოგადოების ჩვენ ქვეყანაში, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ასეთი გასაჭირის დროს, საზოგადოება რა მთავრობას არ უნდა ყავდეს, ხო, იმის გარშემო რაღაცა უნდა შემოკრება ხდება, იმიტომ რომ მთავრობა ხო არ იწრება და შენ გინდა რომ შენმა ქვეყანამ ამ განსაცდელს თავი დაახციოს და ქსურსო შენი მთავრობა კარგად მუშაობდეს, ხო, როგორი სკეპტიკურიც არ უნდა იყო, როგორც მე ვარ, ხო, მის მიმართ. აი ამან ჩემი აზრით უბიძგა მას, ისე როგორც ზოგიერთ სხვა ქვეყანაში ავტორიტარული მიდრეკილეების ან ავტორიტარული მართლობის ან ნახევრად ავტორიტარული მართლობის ლიდერებს, რომ ეს ხო არ არის შესაძლებლობა, რომ რისი დათმობაც მიწევდა ის არ დათმო. გასაგები. და ამავე დროს ამ პანდემიის პირობებში შეიძლება დასავლეთ ქვეყნებს საქართველოსთვის. ეს მომენტი ხო არის, რომ აი ამ დაძაბულობაში. აი გამარტივოთ, რომ თქვა არეცალოს წნეხი საკმარისი არ იყოს. აგა და მარტო გარე ამბავზე არა ლაპარაკი, თუმცა თავისუფალი სამყარო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია საქართველოსთვის ყოველთვის და ეხლა ჩვენ პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე შიგნით საზოგადოებასაც, ხო, ისინი რა როგორ ჩანს რა ყლევებს ატარებენ, ხედავენ რომ ხალხს უნდა რომ თავრობა იყოს წარმატებული, ეს ბუნებრივი ინსტინქტი არის ნორმალური ადამიანების, კი, ყოველთვის ასე ხდება, ხო, ოპოზიციონერი აღშფოთ თავ რომ რა ჭირს ხალხს, რატო არიან ესე. ჩვენ სწორია, მე ვარ ოპოზიციაში კი არა, თვლი რომ ეს არის კატასტროფა, ეს ადამიანი ივანიშვილი ამ ქვეყნისთვის და მისი გარემოცვა, მაგრამ ბუნებრივი ეხა ისინი არიან მთავრობაში და თუ შანსია რომ ამ უბედურების დროს რაღაც სწორად გააკეთონ, ეს ყველას უნდა, ონ უკვე შეგვიძლია ვთქვა თამამად რომ ეს ასე არ მოხდა და უმძიმესი დარტყმა მიაყენეს საქართველოს ეკონომიკას და მოქალაქეებს იმ ნაბიჯებით რომელიც გადადგეს და რომელიც არ გადადგეს, როცა გადასახადები არ დაწიეს, ტვირთი არ შეუმცირეს ხალხს და გაგწირეს ძალიან მძიმე მომავალი თვეებისთვის საკუთარი უგუნური
უნებით, უპასუხისმგებლობით და მავნებლობით. ამ უნებს დროს და ამ ვითარებამ დიდი ალბათობით უბიძგა მას, რომ მინიმუმ შეამოწმოს რეაქცია. ხო, აი რეაქციასთან დაკავშირებით მინდა ზუსტად კითხვა. ეს რეაქცია ნახე ძალიან კაფიოდა ნათლად დასავლეთში. ადევნები თუ არა თვალს არ უცი, ჩვენ გავუშვით ექსკლუზიური ინტერვიუ ევროპარლამენტის ერთ-ერთ წამყვან დეპუტატთან, რომელიც აი საქართველოსთან და რეგიონთან მიმართებაში ერთ-ერთი გადამწყვეტი სიტყვის მქმნელია, რომელიც ასევე უკვე თავის ოფიციალურ საჯარო პოლიტიკურ ტერმინოლოგიაში საქართველოსთან მიმართებაში პოლიტიკურ პატიმრებს იყენებს. მანამდე ნახეთ სენატორ ნეშის განცხადება, რომელსაც ჩვენ კი ვეძახით სენატორ ნეშის განცხადებას, მაგრამ ვინც თავად ეს განცხადება ნახა ტვიტერზე, იქ წაიკითხავდა, რომ მისი სურათ კი ადევს ეს განცხადება, მაგრამ სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის ტვიტის მისამართით არის იქ ეს ყველაფერი დაბეჭდილი, ხო? ანუ ეს არ არის თუნდაც ერთი გავლენიანი სენატორის, არამედ საგარეო საქმეთა კომიტეტის განცხადება ფაქტობრივად, რომელსაც ოფიციალურ განცხადების ფორმა არ აქვს, ჯერ საგარეო საქმეთა კომიტეტის, მაგრამ მისი თავმჯდომარის. რაც არ უნდა კრიტიკულად ვიყოთ, განწყობილი და არ მოგწონდეს დღევანდელი ხელისუფლება, შეუძლებელია ეს ტენდენცია რაიმეთი მაინც მოგვეწონოს, იმიტომ რომ თუ კი ქვეყანას მიეკერა ეს იარლიყი პოლიტიკური პატიმრების მქონე ავტორიტარული სისტემის ნიშნების მახასიათებელი ქვეყნისა, ის ავტომატურად კარგავს სხვადასხვა სახის მხარდაჭერას დასავლეთიდან, რაც ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, განსაკუთრებით მათ შორის ამ მოსალოდნელი ეკონომიკური და სოციალური კრიზისის ფონზე. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ მე აი რა უნდა გააკეთოთ ოპოზიციამაც და საზოგადოებამ, რომ ეს კრიტიკული ტონი ბუნებრივია იქნება და მას ჩვენ ვერ გავაჩერებთ, ჩვენზე არაა დამოკიდებული, ის კაცი იღებს ამ გადაწყვეტილებებს და ვერაფერს ვერ ვიზავთ, თუ კი ის კიდე უფრო მეტად გააგრძელებს ბატონ იუსუფაშვილის სიტყვებით, რომ თქვა თვითგანადგურების პროცესს, მაგრამ ამავე დროს ქვეყანას არ მიადგეს ისეთი ტიპის ზიანი, რომელიც შეიძლება წლების განმავლობაში გამოუსწორებელი იყოს. და ამით უნდა დავამთავროთ ჩვენი საუბარი. მოკლე პასუხი მაგაზე არის, შევცვალოთ მოკლე პასუხი იმაზე, რა უნდა უქნათ საზოგადოებამ და ოპოზიციამ, არის შევცვალოთ ეს ხელისუფლება. ეგ არის ერთადერთი გამოსავალი. იქამდე ეს ზიანი სამწუხაროდ გაგრძელდება, თუ გვაქვს შანსი იქამდე იმის შეცვლის, რომ ნაკლები საზიანო ნაბიჯი გადადგას, გავაგებინოთ, რომ თავსაც დაიღუპოს, კი, ამასაც უნდა ვეცადოთ. თქვენი ეთერით, ყველა გზამირით, რომელიც მიღწევას შეძლებს მის ივანიშვილამდე ან მის გარემოცვამდე, უნდა ვცადოთ. მაგრამ საბოლოო გადაჭრა ამ პრობლემის არის შეცვლა ამ ხელისუფლების. და უნდა გვესმოდეს, რომ რა თქმა უნდა, ძალიან საზიანოა საქართველოსთვის, რაც ხდება ივანიშვილის ნაბიჯების გამო. ოღონდ საკითხი ისე კი არ დგას, რომ მოდი დაუმალოთ საქართველოს მეგობრებს, რა ხდება აქ. ეგ არ გამოვა, სისულელე გამოვა. რეალობა გვაქვს მძიმე და საქართველოს მეგობრები ხედავენ, რომ ეს რეალობა არის მძიმე და რეაგირებენ სწორედ იმისთვის, რომ უარესი არ მოხდეს. უარესი, ანუ ეს განცხადება სენატორ რიშის, საქართველოს დიდი ხნის მეგობრის, არა რომელიმე პოლიტიკური ძალის, არა რომელიმე ხელისუფლების, საქართველოს დიდი ხნის მეგობრის, იმ ადამიანებს, რომელიც იმ მცირე ჯგუფში არის, რომელიც საკვანძოა საქართველოს და ქვეყნისთვის, ეკონომიკური უსაფრთხოების ყველა ტიპის დახმარებისთვის და თქვენ სწორად ძალით, ამ პანდემიის შემდეგ განსაკუთრებით სახიფათოა დაკარგვა საბოლოო ქვეყნისთვის რეპუტაციის, რომელსაც ბევრი ფაქტორის გამო, პირველში ქართული ხალხის და ქართული საზოგადოების გამო, ვარდების რევოლუციის გამო, შემდეგ მშვიდობიანი ხელისუფლების არჩევნებით შეცვლის გამო აქვს რეპუტაცია ლიდერის და ჩვენ ნებისმიერ მთავრობამ უნდა ლეგიტიმურად ისარგებლოს ამით, რომ საქართველოს მოუტანოს ხეირი შავის მოკალაკებს. და ეხა ივანიშვილის ნაბიჯები ჩვენ ამას ყარგავთ. ოღონდაგინა გამოსავლის კი არა, რომ მოდი დაუმალოთ ამ ხალხს, არა, მოდი არ შეგვაფასონ. უარესი მოხდება. ამიტომ ეს რეაქცია საქართველოს დახმარება. კი ბატონო, გასაგები. როგორ პარადოქსალურად ვიმესთვის. და საბოლოოდ ჩვენ ვემზადოთ ნებისმიერ საარჩევნო სისტემის პირობებში და ყველაზე თუ პირობებშიც კი, თუნდაც სარისკო სცენარის პირობებში, რაც შეიძლება ნაკლები ზიანით ამ ადამიანის შემოცილებას შეძობიერად არჩევნებს. დიდი მადლობა. ჩვენ ვიყოთ ამაზე ფოკუსირებული. რაც შეეხება ტაქტიკურ ნაბიჯებს, რაც ზუსტად გავიგეთ მათ შორის თქვენი საუბრიდან, საპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო ცვლილების მხარდაჭერას იმ მოცემულობით, რომელიც დღეს არის, როცა პოლიტიკური პატიმრები არ არიან გამოშვებულები, მხარის დაჭერას არაპირებთ. არა, რამდენად ეს შემდეგ დაამყარა და იმასაც მოუწევს სრული პასუხისმგებლობის აღებას და ის ოპოზიციური ძალებიც კი ვინც თვლიან, ჩემი აზრით, სტარად რომ ყოფილიყვნენ პარლამენტში უნდა მიეცა თქმა, ისინი თვლიან, რომ ჩვენ ლეგიტიმური პოზიცია გვაქვს და ივანიშვილს ეკრება პასუხისმგებლობა. და ეხლა ინფორმაცია მომეწონს, რომ მე არ ვიცოდი, რომ უკვე მოხდა დაკავშირება ჩვენი ქვეყნისთვის დახმარების ამ საკითხთან.
თუ არ ვწდები, პრიოსის გაცხადება იყო საქართველოს დიდი მეგობრის 500 მილიონზეა საუბარი და მისი ლოგიკაც როგორც მე ვხდები ასეთია. მას უნდა საქართველოს დახმარება, მაგრამ ხდება რომ ამ ხელისუფლების კურსი თუ ყველა ამ ლეგიტიმური წრეში ეს უკვე საერთო პრობლემა, ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა და განსაკუთრებით მოსახლეობის, რომელიც ძელის ამ დასავლეთ დასახლებას. ეს ინფორმაცია გადამოწდება უფრო მადლობა თქვენ დაგემშვიდობები ტელემაყურებელს, მადლობა უნდა ვთქვა რომ გვიყურებს. სულ რამდენიმე წუთში დაიწყება თვითიზოლაცია, რომელიც აი ამ ბოლო დღეებში განსაკუთრებით მართლა საინტერესო არის, ეს თქვათ გამხსნელი მუსიკალური საცეკვაო ნომრებით. მე დიდი ინტერესით ველოდები რა მორიქ სიურპრიზ შემოგთავაზებენ თვითიზოლაციელები, ასე დავარქვათ მათ დროებით. მე თქვენ შეგხვდებით კვირას დროებაში 8 საათზე. ხვალ ფორმულას ახალი ამბები გააგრძელებს დილიდან თქვენ ზუსტად ინფორმირებას მათ შორის იმ თემებზე, რადგან საუბრობდით. მადლობა გიხდით და მშვიდობიან ღამის გისურვებთ.